რამდენიმე კვირიანი გამყარების ტენდენციის შემდეგ დეკემბრის მესამე სავაჭრო კვირას დოლართან მიმართებით ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი 0.99%-ით გაუფასურდა ბლუმბერგის პლატფორმაზე 1 დოლარის ვაჭრობა 2.78 თეთრის ღირებულებით დასრულდა მაშინ როცა სავაჭრო კვირის დაწყებამდე 2.66 თეთრ შეადგენდა. ამ ფონზე წლის დასაწყისიდან დღემდე კურსი დოლართან მიმართებით 13%-ით არის გამყარებული, სექტემბერში ლარის კურსი 2.25%-ით იყო გამყარებული, ოქტომბერში 2.16-ით, ნოემბერში 1.79-ით, დეკემბერში კი ეს მაჩვენებელი 0.94%-ამდე შემცირდა. გასულ კვირას სხვა ვალუტებიც გაუფასურდა, განსაკუთრებით კი აღსანიშნავია რუსული რუბლი, რომელიც მესამე კვირას 7.91%-ით არის გაუფასურებული, დეკემბრის მეორე კვირასაც გაუფასურდა, ის ამ შემთხვევაში დაახლოებით 3.5%-ით. ამას ორი გამოკვეთილი მიზეზი აქვს: ერთი, მონეტარული პოლიტიკა და რუსული ნავთობის გაიაფება მეორე. თუმცა მიუხედავად ამისა, რუბლი წლიურ ჭრილში მაინც გამყარებულ ვალუტად რჩება. 6.38%-იანი მაჩვენებლით გაუფასურდა ბრიტანული სტერლინგიც 0.91%-ით და ჩინური იუანი 0.24%-ით. რაც შეეხება მეორე ევროპულ ვალუტას ევროს, გასულ კვირას ეს უკანასკნელი 0.31%-ით იყო გამყარებული, იაპონური იენის გამყარების მაჩვენებელი კი 2.98%-ს აღწევდა. დეკემბრის მესამე კვირას შერჩეული ვალუტების მერყეობა შედარებით გაზრდილია. სავაჭრო კვირის განმავლობაში რუბლის ყოველდღიური ნომინალური გაცვლითი კურსი საშუალოსთან მიმართებით 2.22%-ით იხრებოდა, იაპონური იენის 1.57%-ით, სტერლინგი 0.54%-ით, ლარი კი 0.50%-ით. დეკემბრის მესამე სავაჭრო კვირას ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსისათვის მკვეთრად განსხვავებული აღმოჩნდა ჩვენი ეროვნული ვალუტა მცირედით 0.02%-ით ბრიტანულ სტერლინგთან გამყარდა, სხვა დანარჩენ შერჩეულ ვალუტებთან მიმართებით კი გაუფასურებულია, მათ შორის ყველაზე მეტით 4.23%-ით იაპონურ ვალუტასთან მიმართებით. ამის მიუხედავად ამ პერიოდში ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 0.15%-ით გამყარდა, რადგან ლარი რუბლთან მკვეთრად გამყარდა, ხოლო ინდექსში ამ უკანასკნელის წილი თითქმის 14.5%-ია. წლის დასაწყისიდან დღემდე ეფექტური გაცვლითი კურსი 25.22%-ით არის გამყარებული, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გამყარება 27.99%-ს აღწევს. დეკემბრის მესამე სავაჭრო კვირის განმავლობაში ყოველდღიური ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი საშუალოდ 175.3-იან ნიშნულზე იყო, რომლის მერყეობა 0.57%-ში ადგენს. ეს კი წინა პერიოდთან შედარებით არასტაბილურობას ასახავს, რადგან წლის 50-ე სავაჭრო კვირას ნომინალური ეფექტური კურსის მერყეობა 0.30%-ი იყო. აგრეთვე გასულ კვირას წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 26.77%-ით არის გამყარებული, რაც წინა კვირის შემთხვევაში 22.57%-ი იყო.